ხედავთ რამხელა შპაკლი ადევს ვაფშე. რა საჭიროა ეს ძალიან მაინტერესებს. შპაკლის სისქე მინდა გაჩვენოთ, აი აქ უკვე ატეხილი არის და შეგიძლიათ აი ნახოთ რა სისქე შპაკლია. რა გითხრათ ეხა ამხელა შპაკლი. ჩემ ჯგუფელ გოგოებს არ ედოთ ხოლმე, როცა ბანკეტზე ვიკრებოდით წელიწადში ერთხელ სახეს რა არის ეს. ხო და გავაძრობთ ეხა ამას საღებავს ნელ-ნელა. ვიდეოში გაჩვენებთ ყველაფერს და მერე მივიღოთ გადაწყვეტილება რა მეთოდით უნდა გაკეთდეს. შეიძლება რომ საღებავი მარტივად ვერ გავაძროთ, დაგვჭირდეს ქვიშაჭავლით მოშორება, შეიძლება ქვიშაჭავლიც არ გვიყოს და რა ვიცი მე, ესე დაგვჭირდეს ამის მოშორება, შეიძლება მარტივად მოვაშოროთ. ნახეთ, წინ როგორ გავიწევთ პროცესს თვალყური ადევნეთ და რესტავრაციის სრულ ვიდეოებს, რა თქმა უნდა, სერიების სახით იხილავთ ჩვენ YouTube არხზე. ამას 1.5 ლიტრა დაჭირდება ეგ. არ ეყოფა ეს ლიტრიანია და სიბადე რა ადგილზე იღებს ეს. ხო, რო დაიტალღება მივხვდები. ბიჭი. ქოიდან ვიცი ძალიან აბოზარი რაღაცაა. ირბილებს. მოყვება მერე შპატელს? შპატლი ხო. აი ნახე, აი წესმულია. ე გადაუსევი. შპატელს ასარბილებს რა მე. გადაუსევიო კაცმა. გადაუსევი? აუ. არ გააძრო, იმიტომ რომ შპაკლი არ არის ჩამოყენებული. კი? კი. გასმა უნდა. რა ღირს თითო ის? არ მახსოვს 25 თუ 30 ლარი. 1-300 ლარი უნდა სავარაუდოდ იმას. წარმოიდგინე მარტო გაძრობაში.